არა, იცი რა, ა? ერთი სხვა გოვა, სანამ შენი ქმარი გოვა. აუ, კარგი რა, მე სხვა ადამიანი ვარ, არა, სულ მოსწრებაზე როგორ უნდა ვიყო, კაცო რა? აი, მე რა შეიძლება ერთხელ მეც ვისიამოვნო? ჰა? მე სხვა ადამიანი ვარ, არა? რა ვიცი, იმ დროს დაგვადგება ხოლმე შენი ქმარი, როცა დრო მოვიფიქრე. მრავალფეროვნებისთვის. ხო. ცეცხლოვანი პანტერა ვიქნები. ნო, ცეცხლოვანი. კაი, გაჩერდი. ცეცხლიანი გველი. მაიცა, რამე ისეთი მოიფიქრე, აბა სხვანაირი. მიდი, აბა რამე ისეთი ენერგიული გამიკეთე იქიდან, შორიდან შემახედე, მიდი. ორანგუტანი. ოჰო, კარგია. ვაიმე ღმერთო მიშველე, ეხა სასწრაფოდ რამე ისეთი უნდა მოვიფიქროთ. ვაიმე მიშველე, სწრაფად, შეშინებრივი რწყილი! რა შეშინებრივი რწყილი, შენი გიჟი ხო? სწრაფად. რატო? რა რატო ჩემი ქმარი მოვიდა, ეხა ახდი, დახტი და გადახტი სადმე დროზე. რა შეშინებრივი? რა დროს იცის ხოლმე მოსვარ შობენ შობენ წახულში გააღე მოვდივარ, მოვდივარ, რა გაყვირებ? გააღე მეთქი, გალოს ეს შობენ წახლი ესე სამსახურიდან მოვედი, ხო იცი რომ სამსახურში რა ხდება და როგორ ხდება რა? რა მაყვირებს? დაღლილი მოვედი, კაცი, აღარ შემილია, ბიჭოს კაცო. მუშაობ, იქ იმას ჩაუჭერი, იმას ჩაურთე, კაბელი გადა იმას ქენი. კარგი რა, მართლა და მართლა ის კი არ არის კაცო. ადამიანი ვარ მეც არა? ბიჭოს უყურებ ამას შენ კაცო? უნამუსო ეს. არა, რამდენი მრიცხველი უნდა ჩავრთო, კაცო, ვერ გავიგე. აღარ შემილია ამათი მათხოვრები ესენი, კაცო რა. დაიღალე, ეხლა დავიღალე, დავიღალე, აბა არ დავიღალე. ადი იქ ჩაჭერი, იქ სიბრუტივით მატრიალეს, კაცო. მართლა? უნამუსოები ეგენი, მართლა. კაი, რას წუწუნებ? სხვათა შორის მეც ძალიან ბევრი ვიტრიალე დღეს რა. სად იტრიალე ერთი, სად იტრიალე ერთი? ნახე, სად რა იტრიალე? რა სად ვიტრიალე? სად იტრიალე? სად? ხო. სად ვიტრიალე და ჯერ ვიტრიალე სამზარეულოში. ხო, მერე. მერე ვიტრიალე მისაღებ ოთახში. მერე ვიტრიალე საძინებელში. ჯერ ერთხელ ვიტრიალე, ორჯერ ვიტრიალე, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთ. საძინებელში? ხო. სამზარეულოში ხო იტრიალე? ხო. იტრიალე. კი. წადი ეხლა მიდი და საჭმელი მომიტანე მატანე ბაჭამე რაღაცა, კაცი. რა საჭმელი უნდა მოგიტანო? რა საჭმელი უნდა მომიტანო სამსახურიდან მოვედი, კაცი. ხო, მაგრამ შობელძაღლი ეს. ის არა ქვია, სად არის საჭმელი სად არის? არ გამიკეთებია საჭმელი. არ გაგიკეთებია? არა. რას აკეთებდი მთელი დღე რა გააკეთე? რა გააკეთე, რას რა გავაკეთე სამზარეულოში? ხო, რა გააკეთე? გითხრა რა გავაკეთე? რა გააკეთე, მითხარი, ხო, მითხარი. რა? რა გააკეთე, გალო, მითხარი ხა ნერვები. ჭურჭელი დავრეცხე, ჭურჭელი. ჭურჭელი დარეცხე. ეს რა არის? შენ შენ რა რამეს ხო არ იმას რა არის ეს მითხარი? შამპანიური რა საიდან მოვიდა შენთვის მომამზადე. ვისთვის ჩემთვის? ზამთრისთვის მოვხუფე. ზამთრისთვის მოხუფე? ხო, ისა რა ქვია? ჩადე ბანკებში. ბანკებში დავხუფე, ესე კარგად და აი ეს ჩემო სიხარული. ივარგა ხუფება მე რომ მოვიტანე ივარგა. გასასინჯად დაგიტოვე. დალიმი არ მომატყობია, კარგი ხუფიაო. კი, კარგია. წელს კარგები გამოდგა, კი. ნანის რომ გთხოვა მიეცი ის ხუფები? ნანის მივეცი, მაგრამ ნანის არ გამოადგა. რატო? რა ვიცი. ხო არა უფეთქდა ისევ შაშატელივით. კი. გიგე თავის ბრალი ასპირინს არ უშება და უფეთქდება, აბა რა იქნება. ნახო ერთი როგორია. კარგია ხო იცი შენ? კარგი გამოსულა. ცოტა რაღაცა კი აკლია. კარგია ხო? კაი გოგო ხარ, ყოჩაღ მაშინ, მოდი ჩაგეხუტო აბა. ისა მოიცა ერთი წამი. რა მოიცა? რა ქვია, დაღლილი იქნები ეხა წედი. დაღლილი ვარ, მაგრამ ერთი წამი დამაცადებ, ისა ტელევიზორს ჩაუჯექი ახალი ამბები იქნება. კურიერი დაიწყებოდა. კურიერი დაიწყებ, კურიერი ჯერ ადრეა, კაცო, გვიან იწყება კურიერი. მოდი დაიწყებოდა, ჩაგეხუტო, კაცო, მოდი კურიერი. ვაიმე, კურიერი დაიწყო, მერე იმას ვიძამ, ჩაგეხუტები. ისა, მიდი შენ მანამდე მომიმზადე, მე უყურო ერთი რა ხდება. შენ ნორმალური შენი დანდან და იმის დანდან და. ნორმალურ ხარ, ჩაიცვი ხო და წადი აქ. წადი თავიდან, შარვალი მომეცი. რა შარვალი? შარვალი მომეცი, მიდი სად არის შენი შარვალი? მე რა შენ ხო კაცი? ბიჭო, შედი შიგნით არ გამოვიდეს. შარვალი მომიტანე ხო? შედი. კურიერი, რა კურიერი? ჯერ რეკლამა არ არის მორჩენილი რა ეგეთი და ქუდი არ არის მორჩენილი, რეკლამა გაუშვეს. არა უშეს, წადი დაჯექი დაისვენე, ყავას მოგიტან. უყურებ შენ, მე ნერვები მაქვს კაც მოშლილი და აქ იმას შვებიან რა. ტელეფონი რა არის? ტელეფონი გირეკავს? მე? ხო, ხმარ შენ ტელეფონს. არა, რა ტელეფონი ისა? აბა საიდან არის? მოგესმა ეტყობა დაღლილი. ა, მომესმა მოიცა, კიდევ რეკავს, კაცო. კაცო, ტელეფონი რეკავს საიდანღაც? საიდან? ტელეფონი? იქიდან საიდან რეკავს? იქიდან. ტელევიზორში აიტყობა, ტელევიზორში. კაცო, რეკავს, კაცო, სადღაც არ რეკავს, გეჩვენება ადამიანო, რა გეჩვენება თვითონ? ხო კარგი, რა ვიცი, ეტყობა დავიღალე მართლა რა, არ ვიცი რა. საიდან მეჩვენება რა. კარგად ვარ, კარგად, შენი ყურადღებიანი დედ რა დროს მივეკითხები? არ მოვიფრთხო, ტელეფონი არ უნდა გამოდო. ვიბროზე მყავდა გადაყვანილი. ვიბროზე მყავდა, არა ის გამოდი ახლა დროს და წადი აქედან როგორც გინდა, არ ვიცი მე. რა შარვალი საჯანდაბაში და შედი დროს. ამას რო კითხო შენ, გაიგე? ამას რო კითხო, ვითომ ამას რო კითხო, ვითომ ის არის. მიდი, 3%-იანი ბარიერი თუ ვერ იმასქნა და ის თუ ვერ იმასქნა, ეგ მაგას იზამს, მაგას გააკეთებს კაცო. რეკავს მართლა მირეკა. ალო. ხო ნოდარ. ხო, ვიყავი ჩავრთე მეოთხე. მესამეში არა კაცო, კიდევ გამლახავენ იქ. ისა, ხო, რა ქვია? ჩაგაწერინებ, მოიცა ნოდარ, შუქი. ისა, შუქი ავართო, გადი, გადი, შოფელს შენა. ხო ნოდარ, მოიცადი ავართო შუქი. ხო არა, დაბალი ნათება აქვს ამას რა. ხო, ესე იგი მესამეში ვიყავი გავთიშე. იქით არის კაი. მეოთხე ჩავრთე. ხო, კარგი. გიჟია ეს შობეძაღლი, გიჟია, სუფთა გიჟია რა. გადაბრევს ეს კაცი რა, რა ტიპია მიდი რა. დაისვენე, მიდი ჩემო სიყვარულო. ჩავალ ერთი ნახო რამე არ გამომეპაროს, ნახე. ამას შეხედე, პროსტო ამას შეხედე რა. შენ სულ გარეკე, ხო? პროცედურა ისა, შენ პროსტო რას ლაპარაკობ? რას უყურე შენ ხა? ესეც მართალია, გაიგე, იმიტომ რომ ადამიანი არა ხარ. შარვალი სად არის შენ? მაგიტომ, იმიტომ რომ მე ხა შემიძლია ის ამბავი რომ ვიცი. რატო, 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 რატო? ეს მე გადაბრევ, ვინმე არ გადაირიო. შენ იდიოტი ხარ ვიღაცა ხარ ერთი რა. შარვალი სად არის? შარვალი სად არის? სასწრაფოდ გადაირი აქედან საიდანაც. რა შარვალი გადადგა აი მანდ რა სწრაფად. მოიცა, რა მინდა გადავიდა, მოიცა გოგო. მოიცა გოგო, რა მინდა? სწრაფად. შარვალი მინდა, შარვალი შარვალი გადადი, რა დრო შარვალია? ვაი, იმდენი თქვენი დედა ვატიე. აფერისტები რო იქნებიან ეს ხალხი და მეტი არაფერი რა. შობელძაღლები გოგო ესენი. ვინა? შობელძაღლები ესენი. ამან ნერვიულეს კაცო? ვინა? ჰე. სად არის ჩემი სიგარეტი ამან ნერვიულეს? გავიდა ერთი აივანზე მოვწიო. მოიცა რა გინდა აივანზე? მოვწიო სიგარეტი მოვწიო კაცო. კაი, ჩემო სიცოცხლე გარეთ სიცივე იქნება აქ მოცივე. როდიდან მაწევინებ ერთი სპალნაში? დღეიდან. დღეიდან? ჰა. ნუ კარგი მოვწევ რაზეა, ფანჯარასთან მაინც აქეთ მოწიე, აქეთ არა, ბოლი რო გავიდეს უბრალოდ ფანჯარასთან მაინც მოვწევ რა. ასანთი სადა? ე? ვინ? ვინ არის გოგო ეს? ვინ ჯანდაბაა შენ შობეძახო შენ და ვინ არის? ვინ ახარ შენ? ვინ არის? ვინმე დედა კატაა? კატაა? ეს კატაა? კატა ეს კატაა? დედა შეხედე რა მხელა კატაა? როგორი კატაა? ეს როგორ არის კატა? კატაა. ეხა ამ კატაზე რომ მოვკიდებ ხელს, ხო ფანჯრიდან მოიცა, ვინმე რა აგრესიული ეს ვინ არის კაცო? მოიცა ერთი წამი. გამისი მოიცა ერთი წამი გეხვეწები. ჩემი ბრალი არ არის დედას. ვაიმე რა აგრესიულია გამკაცრა. გევედრები. ცხონებული ბაბუა ჩემი მეუნებოდა, მოიცა რას მეუნებოდა? საყვარელთან როცა შემოგიზდებს ქმარი რა ქენიო? გახსოვთ შვილო, ამას გიბარებ. საყვარელთან რო იქნები და ამ დროს ქმარი შემოგიზრდებს, ბევრი არ იფიქრო. პირდაპირ ფანჯრიდან დამტახტი. ასე ვაკეთებდი მე. მართალი იყო. ფანჯრიდან უნდა. ქალო, შენ შობელძაღლო! რა ქნა ამ შობელძაღლმა ამან? ვაიმე მე შობელძაღლი! აი ბაბუა ჩემო, შენი დარიგება და აი.